გამარჯობათ ხალხო, როგორ ხართ? რა უნდა გითხრათ ეხლა, ანუ გუშინ მინისო თუ რაღაც მაღაზია რო არის მოლში, იქ ვიყიდე რაღაცეები რა და კიდევ ვიყიდე აი ეს. ანუ ეს, ვინც იცით რაც არის, ანუ წარბის დასაფიქსირებელი გელი. 14 ლარი და 95, ხო? ანუ აქ ლენტაც ეკრო. ასე გავხსენი და ცარიელი რა. გავხსენი და ცარიელი. ცარიელია. ანუ რა უნდა ვქნა? უნდა შევამოწმო ხოლმე, რომ შიგნით რამე არის თუ არა, ანუ ცარიელი ყუთი ვიყიდე, ფაქტიურად 15 ლარად, ხო? მაგარია რა. ანუ თქვენც ასე შეამოწმეთ ხოლმე ხალხო, შიგნით შეიძლება არაფერი არ იყოს და ცარიელ ყუთში გადაიხადოთ ფული. დიდი მადლობა. ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან. ეხლა ამ ყუთს გამოვიყენებ.